Irakli Alasania საარჩევნო კამპანია ზუგდიდის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის რანგში ხვალიდან ოფიციალურად დაიწყებს. Უშიშარი და გონიერი ყველაფერი ესმე პირადად აბსოლუტურ საფუძველს მაძლევს ვიფიქრო რომ ის ქვეყნის მართვას თავისუფლად მოახერხებს. Ამ სიტყვები წარუდგინა კოალიციის ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა ზუგდიდელებს ოცნების ადგილობრივი კანდიდატი. Ალასანიების საგვარეულო სახლის ეზოში გამართულ შეხვედრას ინციდენტის გარეშე არჩეულია ქალბატონები ვინც ივანიშვილის ოდიშსა და ორულუში ვიზიტების ჩაშლას ცდილობდნენ დღეს ზუგდიდში სააკაშვილის სახელს სკანდირებდნენ. Ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ზუგდიდში ირაკლი ალასანია იქნება. Კოალიციის წევრი დღეს ზუგდიდელ ამომრჩეველს თავად კოალიციის ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა წარუდგინა. ივანიშვილმა ზუგდიდელებს ერთი რამეც გაუმხილა. ის ალასანიას ქვეყნის მართვასაც ანდობს. Როგორი მეგობარია ის, როგორ მეხმარება მე პირველი დღიდან, როგორ როცა მომედი ხელისუფლებაში გამოუცდელი კაცი. Და მე ძალიან დიდი შემილია ვისაუბრო ირაკლის დამსახურებებზე. Როგორი კაცია, როგორი უშიშარია, როგორი გონიერია და ყველაფერი ეს, რომ იცოდეთ, მე პირადად აბსოლუტურ საფუძველს მაძლევს, რომ თავისუფლად დავენდო და ქვეყნის მართვას მოახერხებს თავისუფლად ჩვენი ირაკლი. ალასანიას წარდგენა სიმბოლურად მის საგვარეულო სახლში მოხდა. Ირაკლი ალასანიამ შეკრებილებს განუცხადა, რომ საზოგადოებას დღეს ყველაზე მეტად სოლიდარობისა და ერთადგომის განცდა აკლია. Ქვეყანას და პირველ რიგში ამ კუთხეს და ზუგდიდს სწორედ ჩვენი ერთსულოვნება დაუბრუნებს. Ყველაზე უფრო რაც დღეს ხალხს აკლია არის პატრონის, არის სოლიდარობის და თანადგომის განცდა. Სწორედ გათითო კაცებული რო ვიყავით დღემდე, ამიტომაც არ ქონდა ჩვენ ხმას ის ძალა, რო ხშირ შემთხვევაში უგუნურ ნაბიჯებზე წასული ხელისუფლება გამოგვეხიზლებინა და სწორი მიმართულებით წაგვეყვანა. Ალასანიას წარდგენამდე კოალიციის ლიდერი ზუგდიდელ ამომრჩეველს შეხვდა. ბიძინა ივანიშვილმა ყურადღება აფხაზეთის თემაზე გაამახვილა და აღნიშნა, რომ ჩატეხილი ხიდის აღდგენა აფხაზეთთან სწორედ სამეგრელოდან უნდა დაიწყოს. Ჩვენ უნდა დაებრუნოთ ჩვენი ძმები აფხაზები და ჩვენ უნდა დაებრუნოთ ჩვენი ძმები რუსები. რაც შეეხება აფხაზეთს, რა თქმა უნდა, სამეგრელოს ისტორიას, სამეგრელოს და აფხაზეთის ისტორიას თუ გადახედავთ, თუ გაიხსენებთ მორდუების ინსტიტუტს, რაც იყო აფხაზეთსა და აჭარას შორის, თუ გაიხსენებთ როგორც დიდენ და მიყავდათ ოჯახებიდან შვილები, როგორი ბრძენი წინაპარი ხვდა ჩვენ, როგორ ახერხებდა მორდუების ინსტიტუტის საშუალებით, როგორ ახერხებდნენ რომ მეგობრობით და მეზობლობით გვეცხოვრა. ქართული ოცნების ლიდერების ზუგდიდურ შეხვედრას ინციდენტის გარეშე არჩეულია. Ოცნების შეხვედრის ჩაშლა დღეს იმ ქალბატონებას სადეს, რომლებიც იმავე მისიით ივანიშვილის ოდიშისა და ორულუს შეხვედრებზე იყვნენ მობილიზებულნი. Პუტინის Машина ციხვენი ზუსტად ის ქალბატონებია ერთ-ერთი შეხვედრის ხელოვანი ქალბატონია მღერის ერთ-ერთ ხალხურ გუნდში და სიდიდიდან ამოსია დაკარგული მე არ ვიცი რა უნდა მიეცათ ამ ხალხისთვის ისეთი რომ აი ესეთ სიტუაციაში ჩააყენოს ირაკლი ალასანია ზუგდიდში რამდენიმე თვის წინ როგორც თავად ამბობს შიშის დასამარცხებლად გადავიდა ოფიციალურ საარჩევნო კამპანიას კი ოცნების ერთ-ერთი ლიდერი მომავალი კვირიდან დაიწყებს